Eterșie, ცამეტი დეკემბრის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა. Წელს პირველად ბაგაბაღების გაერთიანების ყველა ფილიალის ეზოში საზეიმო ვითარებაში აინთება სახელმწიფო ნაძვისხე და ასევე პირველად ყველა ფილიალში მოეწყობა სახელმწიფო გართობა თოვლის ბაბუისა და ზღაპრის გმირების მონაწილეობით. Დაგეგმილი ღონისძიებების ფარგლებში სახელმწიფო ნაძვისხე დღეს 27 ბაღის გარდა 21, 10, 54 და 6 ბაღების ეზოში ანთეს. Შეგახსენებთ, ღონისძიება 16 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება და ბაგაბაღების გაერთიანების ყველა ფილიალს მოიცავს. Ჩვენ ვიყოფებით 27 საბავშვო ბაღში, რომელსაც ჭიამაია ქვია, ნაძვისხის ანთების ცერემონიალზე. Საინტერესო არის, რომ რუსთავის მერიამ უზრუნველყოდა წელს ყველა ბაღში, რუსთავის 24-ვე ბაღში ერთნაირად მოხდა ნაძვისხეების დეკორაციების ყველა ამ საჭირო ნივთის რეკვიზიტების შესყიდვა, იმისათვის, რომ ყველა ბაღი იყოს ერთნაირად მომზადებული და ერთნაირად გალამაზებულები შეხვდნენ ახალ წელს და ასევე წელს 6000-ზე მეტი ბავშვი აუცილებლად მიიღებს სახელმწიფო საჩუქრებსაც. Rostovში სახელმწიფო ღონისძიებები უკვე დაიწყო. 10 დეკემბრიდან 1 იანვრის ჩათვლით სახელმწიფო სოფელი თითქმის ყოველდღე ახალი პროგრამით უმასპინძლებს სტუმრებს. 6 იანვარს საშობაო ტკიშობა ახალწელს რუსთავისთვის ქართული ხმები და ჯგუფი რეგიონი იმღერებს. Სახელმწიფო ღონისძიებების პროგრამა 17 დეკემბრიდან ახალგაზრდობის პარკში დაგეგმილი სახელმწიფო ზღაპრით გაგრძელდება. Დამთრის ერთადეგების საქართველოს სკოლებში 30 დეკემბერს დაიწყება და 15 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. Ამის შესახებ ინფორმაციას განათლების სამინისტრო აფსელებს. Მათივე ცნობით სასწავლო პროცესი ორშაბათ 16 იანვარს გაგრძელდება. აღნიშნული თარიღები განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანებით არის განსაზღვრული. Ასევე შეგახსენებთ, დამთრის ერთადეგების შემდეგ მოსწავლეებს საგაზაფხულო ერთადეგები ელოდებათ, რომელიც 8-დან 14 მარტამდე გაგრძელდება. Საქართველოს რკინიგზის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, გარდაბანი რუსთავი თბილისის მიმართულებით სამგზავრო მატარებელმა მოძრაობა განაახლა. Გავრცელებული ინფორმაციით, მატარებელი ყოველდღიურად დღეში ორჯერ შეასრულებს რეისს თბილისი გარდაბანის მიმართულებით, რომლის დროსაც რუსთავსაც გაივლის. Ცნობილია სამგზავრო გადაყვანების განრიგიც. მგზავრობის ღირებულება 50 თეთრი იქნება. Polnicis municipalitetis meriaši samușao șehodra gaimarta. Șehodris parglebši Evrokavširis mier mkhardačerili proiecti samokhalako sazogadoobis gadzdiarebas socialur, ekonomikur da politikur tschovrebaši. Tanabari da sulqopili monatsileobisatvis shesaghebis saubres. Șehodraze Polnicis municipalitetis meris generuli tanastorobis sakitqda ganqopilebis uprosma Nino Kargaretelma damtsre sazogadoobas municipalitetis generuli politikis shesaghe detaluri informatsia gaatsno. Samușao șehodras aresamtavrobo organizatsiebi da adgilo Pentru mine, საბოლოო იმ დიად მიზნებზე რაც ეს ორიენტირებული ეს პროექტი ევროკავშირის მიმართულებით წინსვლა გაძლიერება ერთად აუწყოთ ფეხი და განვავითაროთ ჩვენი ქვეყანა. ეს არ არის პირველი შემთხვევა როდესაც იმართება მსგავსი კომუნიკაცია როგორც თვითმართველობის წარმომადგენლებთან ასევე სხვა სხვა ორგანიზაციების სხვა სხვა აქტივისტების მონაწილეობით და ვფიქრობ რომ დღევანდელი შეხვედრა ყველასათვის ყველა მონაწილისთვის არის ძალიან საინტერესო და ამას ექნება რა თქმა უნდა მომავალში შედგა დღეს შეხვედრა საკმაოდ საინტერესო ფორმატში. Ჩვენ მუნიციპალიტეტმა წარმოადგინეთ გენდერულ ჭრილში გენდერული პოლიტიკა რამდენად აქტუალურად ხორციელდება ბონისის მუნიციპალიტეტში, რამდენად ესე ვთქვათ გენდერულად რამდენად გრძნობი არია ბონისის ბიუჯეტი და რა საკითხებია გათვალისწინებული იმისთვის რომ იყოს გენდერული ბალანსი დაცული, რაც შეეხება შეხვედრას. Ვფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო ინიციატივები და წინადადებები გაჟღერდა, რასაც გავითვალისწინებთ შემდგომი მუშაობის პროცესში და ვფიქრობ, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტის მხრიდან მზად ვართ მსგავს შეხვედრებში, ის როგორც სამთავრობო, ისე არასამთავრობო სექტორებთან ერთად აქტიურად ჩავერთოთ. 14 დეკემბერს ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში ამინდის პროგნოზი იქნება. წალკაში დღისით 7 ღამით -2, დმანისში დღისით 8 ღამით 2. თეთრი წყაროში დღისით 8 ღამით -1.
ბოლინში დღისით 12 ღამით 3. მარნეულში დღისით 13 ღამით 3 გრადუსი. გარდაბანში დღისით 12 ღამით 2 გრადუსი იქნება. თბილისში დღისით 11 ღამით 2 გრადუსი დაფიქსირდება. Rostovში დღისით 12 ღამით ასევე 2 გრადუსი არის მოსალოდნელი. Am tăsqua siahlebs nahavt TB4-ის ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook-გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს.